ბიჭო, მაცადე რაღაც ხდება, მაღალდანზე რეკავს და გეცა ეგ ქვედაშა გეტყვით რა გირეკავთ რა. აა მოიცადე, მოიცადე. მოდი აქეთ ხიზო. ერთი წამი ეხლა მოეჭერე? მე აბა რა ვიცი საიდან მოვიდი აღარ ვიცი რა გავაკეთო. ილია მარაზონი. ინტერვიუ თუ გინდათ შემიძლია ჩაწერო. აი მე ამან ჩვენ წევრები ვერ არიან იმათ მისანი გრუპისა. თავისუფლების გამოხატვის უფლება გვაქვს. მის უფლებებს იცავდა ჩვენ უფლებებს არ პოლიცია ყველა LGBT საზოგადოება. ჩვენ საქართველოს ვუჯავთ და ჩვენ ტრადიციას და ჩვენ ჩვენს კულტურას ვუჯავთ მთელი ქვეყნის ნიკნი არც ოთხი ნეკნი გამოცლილი და ამ ქვეყანას მივაყალ თავი და ეხლა დავდგე და კიდე არას ალბომი ჩაატარე. ჩვენში, მერე ჩვენში. რა გიმარჯვებს? ამათაც დავალებას აძლევენ რა ქნა. ამათაც დავალებას აძლევენ რა ქნა ეხლა ცდილობენ რომ არც ის იყო. აქ არ უნდა იყოს უფლებების დარღვევა და არ უნდა მოხდეს რამე ანგარიშსწორება. ცალსახად. ძირითადად ზემოდან მოხდება ანგარიშსწორება რა, მაგას არ დაუშვებთ. ხო შეიძლება რომ მოგვაწოდოთ ინფორმაცია. ის LGBT ხალხი საიდან მოდის? სადან? აი ეს LGBT მოსასავლელები არის სხვადასხვა ადგილებიდან, როგორც მინდა. და სად მაშინ სად იკრიბებიან? ექშები? ხო, იცი რა, ბოლო წერტილია საქართველო დარჩა მე მგონი რა, მთელი ქვეყანა მაგას ცალკე სამსახური კურირებს, რაც კარგია არ უნდა ჩვენთან. პატარა ერი ვართ, ნარკომანია გავრცელებული, ნოტობა, ათასი რამე დაავადება, ავადმყოფობა და კიდე ეს არის გავრცელებული და შენ ამის პროპაგანდა ბავშვებთან ორალური სექსის დამყარება არასწორია. სექსუალური უთრებაში ბიჭი ბიჭთან, აი რა. სადარ, როდის მე? მაშინ პრივილეგიები აქვს რა. სად არიან ინფორმაცია ის არის პედერასტები. მე მაგალითად მე ხელს ავწევ მაგას. ამ ქვეყანაში პიდარასტად ხომ ვერ ვიქცევი, ტერორისტად რა ვერ ვიქცევი? ვიქცევი კაცო, რა ვქნა და ვინ გეუბნება იქ? ტერორისტად უნდა ვიქცე მაშინ და მეტი აღარ არის გამოსავალი. ტერორისტობა დამჯადეა. რა როგორ უნდა დამსჯდე, ვერ დამჯდი. ჩვენ ქართულ იდეას შევეწირები და თქვენ რას ეწირებით? მეტი წინაშე არ შეიძლება. ჩვენ ჩვენ თქვენას შევეწირები და თქვენ რას არა, არა, შემოქმედებითად მე უნდა შევეწირები ჩვენ საქართველოს ჩვენ თქვენას შევეწირები და შენ რას აკეთებ? შენი შემოქმედებითად ესე არ უნდა ძალადობით არ შეიძლება. რა ცურვად გავიდი რა. ძალადობით არ შეიძლება. ძალადობა რა შე თავისუფალი მოქალაქე და რა გავაჯი. მინებით მშვიდობიანად. მშვიდობიანად სიყვარულით. ჩვენი ძალა არის ჩვენი სიტყვა. ჩვენ მშვიდობიანად გვინდა შევიდეთ და ჩვენი სიტყვა ვთქვათ. აი ჩვენი მიწა, დაგვაცადეთ რა. ჩვენი წინაპრება გიბრძოდნენ, გამოხატვის თავისუფლება ხო გვაქვს? წმინდანები დადიოდნენ ჩვენ აქ ვინა გაიაროს, მაგის უფლება რატო უნდა მიცეთ ვაფშე ვინმეს, ა? და არ უნდა შეეწირო, რას იცავთ საერთოდ? ღირსება მთავარია ღირსება. მერე ჩვენ და ჩვენი კულტურა მაგის ფული არაფერს არ ნიშნავს ამიჯერ ღირსება. მთავარი იმ ქვეყანას რა სწავლობთ ჩვენ? არა. უნდა შეგვიერთოთ. არის ფიქრობ. მაშინ უნდა გაგვართო. ანგარიშწორება წავა და დამიჯერება, ანგარიშწორება და ცუდი ამბავი მოხდება. აი რას რაც არის ცუდი ამბავი მოხდება შემოწმება. ჩვენ ხო იცით? მერე იმას Patriarch said that we must go against this parade because it's not traditional and.